საღამოს განახლება. მამაო ჩემოო, შენს წყალობას რომ საზღვრები ჰქონდეს. სად შევაფარებდი თავს შენი სამართლიანი რისხვისაგან? მაგრამ შენი სიყვარული ქრისტეში უსაზღვროა. მოვდივარ შენ წინაშე. ცოდვებით, რომლებიც ქმედებითა თუ უმოქმედობით ჩავიდინე. შენ წინააღმდეგ მამაო ჩემო. შენ წინააღმდეგ საოცარო გამომსყიდველო. შენ წინააღმდეგ და შენს ძალისხმევათა წინააღმდეგო სულიწმიდაო. წინააღმდეგ ჩემი სინდისის ხმისა. წინააღმდეგ შენი სიტყვის მითითებებისა. წინააღმდეგ ჩემი მოყვასისა და ჩემი თავისა. ნუ შეხვალ სამართალში ჩემთან. რადგან ვერ გავმართლდები შენ წინაშე. და ვერაფრით დავფარავ ჩემს ურჯულოებას. მომიტევე, ვინაიდან დღე ჩემი გაილია ბოროტების სიბნელეში. ამაღამ განვახლდები მონანიებით. ყოველ დილით ფიცს ვდებ, რომ მეყვარები უფრო გულმხურვალედ. უფრო გულწრფელად გემსახურები. უფრო მეტად მოგიძღვნი ცხოვრებას ჩემსა. და მთელი არსებით შენი კუთვნილება გავხდები. თუმცა მალევე ვბორძიკობ, უკან ვიხევ. და იძულებული ვარ ვაღიარო, რომ სუსტი, საცოდავი და ცოდვილი ვარ. მაგრამ გაკურთხებ იმისათვის, რომ იესოს მიერ აღსრულებულ საქმეს არ სჭირდება რაიმეს დამატება ჩემი საქმეებით. რომ მისი მსხვერპლის საკმარისი საზღაურია ჩემს ცოდვათათვის. თუ მომავალში სიცოცხლე მიწერია, შემეწიე, რომ გამოვასწორო ჩემი ცხოვრება. მძულდეს და მეზიზღებოდეს ბოროტება. გავურბოდე იმ ცოდვებს, რომლებსაც ვაღიარებ. მომანიჭე სიმტკიცე, მომეცი უნარი იმისა, რომ უფრო ფხიზლად ვიყო. და უფრო მეტს ვლოცულობდე. დაე არავითარი ბოროტი ნაყოფი არ აღმოცენდეს ჩემს ხელთა მიერ დათესილი ბოროტი თესლისაგან. დაე არც ერთ ჩემს მოყვასს არ გაუსასტიკდეს გული ამავებასა და უგუნურებაში ჩემი გაუფრთხილებლობის გამო. თუ დღეს მე შემრცხვა ქრისტესი და მისი სიტყვისა, ან და არაკეთილგანწყობილება, ბოროტება, შური, უსიყვარულობა, დაუფიქრებელი სიტყვები, სიფიცხე გამოვიჩინე. დაე, ნუ დააბრკოლებს ეს სხვებს და ნუ დაამცირებს შენს სახელს. ო, შემეწიე, რათა ზნეობრიობის ისეთ მაგალითს ვიძლეოდე, რომელი მაგალითიც ყოველთვის განსჯის მანკიერებას. სიკეთისკენ მიუთითებს სხვებს და დაამოწმებს იმის შესახებ, რაოდენ მშვენიერია გზანი ქრისტესნი.